გამარჯობათ მამა ზახარია. როგორ ძანდებით, დამლოცით მამო შეიძლება. იცი რაღაც ძიმე ამბავი შეგემთქვათ. გავზენ, როგორ იქნება? სასულიერო ძანდებით და ესეთი რაღაც აგემართოთ. მამო, გავიგე რომ ჩუმად თქვენი ნებართვის გარეშე მრავალწლოვანი კაკლის ხე მოუჭრიათ თქვენ ეზოში, ისე რომ თქვენ არაფერი ამის შესახებ არ იცოდით და უცებ მოხვედით ერთ დღეს და დაგხვდათ თქვენი ხე მოჭრილი და თუ გააქვთ დრო, იქნებ გვიამბობთ ამ ვერაგული და ამაზრზენის აქციების შესახებ. ესე იგი ეს კარმი დამო მე შევიძინე დაახლოებით 3 კვირის წინ და ჯერ არ გადმოსულა და ავეჯი არ გადმომიტანია და ხანდახან ამოვდივარ ხოლმე და რაღაცნაირი გადმომაქვს კორპუსში გავყიდე დინა და მამა ჩემი სეული ჩემი მშობლების განატოვარ დინა გავყიდე და ეს შევიძინე სტუმრად იყო ჩვენთან იმერეთიდან დიაკვანი მამა შალვა მამა შალვას უთხარი რომ მინდა რომ გაჩვენო მეთქი ჩემი კარმი და პატარა ეზო ვიყიდე მე სულ არის 470 კვადრატული მეტრი. ამოვედი დილით რომ მეჩვენებინა გავაღე ტიშკარი შემოვედი და რას ხედავ რომ უზარმაზარი კაკლის ხე მრავალწლოვანი არის მოწყალოდ მოჭრილი და მორები ეყარა აქ და გული შემიწუხდა ეს დავინახე მამა შალვაც ცუდად გახდა ძალიან დაკურებული იყო ეს რა ხდება ესეთი რამე არ გაგვიდიო აი რაიონში ცხოვრობს იმერეთში და ესეთი რამე არსად არ გაგვიდიო არავის არ გამოდიო რომ მეზობელი მივიდეს და მეზობელს მოუჭრას მოიარე კაკლის ხე ამოვიძახე სასწრაფო მე ძალიან ცუდად ვიყავი 40 წლის ვარ მე და მე არ მახსოვს რომ ჩემთვის სასწრაფო გამოგვეძახეს მე არასდროს სასწრაფო არ გამომიძახე პირველი შემთხვევა იყო რომ სასწრაფო გამოვიძახე ჩემ ჯანმრთელობის თაობად და ძალიან ცუდად ვიყავი ეხლაც გული ცუდად ამაქვს რაღაცა დამიტოვა ეთქობა იმას ტკივილები მოგვიძე ოდო მერე მოვიდნენ საპატრულო პოლიციის თანამშრომლები მერიის თანამშრომლები და გაიყვა რომ ეს ვანდალური ფაქტი ჩაუდენია ჩემს გვერდზე ვინც იყიდა პატარა მიწის ნაკვეთი იმ ადამიანს ეს არის გიორგი ამირანაშვილი ეს არის კომერსანტი და არის როგორც გვაქვს ინფორმაცია ოთარისტი ეს არის ოთარისტი ოთარი იყო სიონში ესეთი პიროვნება რომელმაც თავისი რაღაც მიმდინარეობა ჩამოაყალიბა უზიარებლობით იყო დასჯილი მრავალი წლის განმავლობაში გაურკვეველი პიროვნებაა მე არ ვიცი ახლა ვერც ცუცვიტყვი იმ კაცზე ვერც კარგს მაგრამ ფაქტის სახეზეა რომ ეს კაცი რაღაცა გაურკვეველ ჯგუფს აყალიბებდა ჩამოაყალიბა და ამ ჯგუფის წარმომადგენელია ეს გიორგი ამირანაშვილი და შეიძლება ეს ჯგუფი იყოს რაღაცა ბოროტი ძალების მიმდევარიც კი იმიტომ რომ მე ვაზები ვნახე იქით მე ეს ვაზები არის უმოწყალოდ ესე ჩაჩეხილი მოჭრილი კი არ არის აი ნაწამებია ვაზები გაჩვენოთ მე იმ ფაქტებს რომ აი როგორც ადამიანს რო სერავ და სათითაოდ კიდურებს აჭრიან ჯერ და ჩეხავენ წამების მიძველად რო ჩეხავდნენ ისე არის საფერავის ჯიშის ვაზის ფანტაშოვის რომლისგან გამოწურულ წვენსაც ხმარობ ჩვენ საბარძიმო რომლისგან დაყენებულ ღვინოსაც ხმარობ საბარძიმო და მიზანმიმართულად არის ზუსტად ის ჯიში დაზიანებული მე მთხოვა მაგარ რომ კაკლის ხე მოიქნებ მოჭრათ მე კატეგორიული უარი განუცხადე რასაც თვითონაც არ უარყოფს და ფაქტის წინაშე დამაყენა ჩუმად შემოჭრილა როგორც გაიყვა ჩემ ტერიტორიაზე მოუყვანე დიდი მანქანა მოუყვანე მუშები დაუქირავებია და მოუჭრია ეს ხე და ძირამდეა დაყვანი მერე გაჩვენე და ის მუშები არიან მიმალულები ვინც მოიყვანა შეშინებულები არიან დამალულები არიან იმ მანქანის ძღოლიც არის მიმალვაში თვითონ ვერ მოასწრო დამალვა საპატრულო პოლიციამ მოიწია და მოიყვანა და დააკავეს შემდეგი შენება ჩამოართვეს და მოედით კი გამოშვებული არის ეს
იგი მამა ზაქარია უკაცრავად რომ პატრიოტიკი ჩემისას ეს არის ფუნდამენტალური და ძალიან მნიშვნელოვანია. ეს პიროვნება ვიზეც არის საუბარი. თქვენთან მოვიდა და თქვენი ნებართვა უნდოდა რომ აეღო, რომ მოეჭრა მას ეს ხე, თქვენ კატეგორიულად უარი განუცხადეთ. ამის შემდეგ მან ერთპიროვნულად მიიღო გადაწყვეტილება და მაინც მოჭრა. დაგახანეთ ფაქტის წინაშე დაამაყენა და თურმე იცინოდა იქ როგორც გავიგე მე მეზობლებს შეუნიშნავთ რომ თურმე იცინოდა და ამბობდა რომ ეხლა რაღაც იტყვისო მოჭრილი ხე რომ დახვდებაო ეხლაც უარ სხვა აღარ მეტყვისო ხო და ის არ მოელოდა რომ ამხელა ამბავი მოყვებოდა კაკლის მოჭრას მაგრამ უმეცარმა არ იცოდა რომ კაკლის ხე იგზალება კანონმდებლობით შესაკუთარ ეზოშიც რომ მოჭრა ამაზეც კი ჯარიმაა და სისხლის სამართლის საქმე შეიძლება აღიძრას დიდი რაოდენობით არის მოჭრილი და დიდი ხე აქვს და ეს ვერ გაითვალისწინა მაგრამ უგუნურმა და ესეთი ნაბიჯი გადადგა ესე იგი მამაო მე დიდათან დავამატო ამას ეს კაკლის ხე მოჭრა ჩემ ეზოში მაგრამ მანამდე მან თავის ეზოში მოჭრა ასე მოიარა კაკლის ხე ამბობდა რომ ის განხმარიაო ესე იმართებდა თავს მოჭრა კარალიოკის ხე მოჭრა თუთის ხე აჩეხა ვაზი რავალწლოვანი ვაზები აჩეხა მოჭრა ტყენის ხე ის ხმოიარე ლეღვის ხე განადგურა ხმოიარე ბროწეულის ხე ჩაჩეხა და მე გაჩვენებთ ახლა ყველაფერ ამ ფაქტებს აი წავიდეთ იქ და ყველაფერი შეიძლება მამა ზაქარია წამოგდანით და გვაჩვენეთ ეს ადგილი სადაც განხორციელდა ეს ამაზონი და ბარბაროსის ადგილი ისიც მიდათ ხო ჩვენ ოპერატორს რომ გვაჩვენოს ეს ხე და ამასთან ერთად კარგად იყოს ყურადღება მიქცეული იმაზე რომ სად მთავრდება მისი ეზო და სად იწყება თქვენი ეზო რომ აქ არ იყოს რამე გუნდოვანი რომ იყოს ყველაფერი აშკარა რომ ეს ხე არის თქვენ ეზოში და მან გადმოყვეთა საზღვარი და აქ ჩემი საზეიმო იმის მიხედავთ რომ მე სამართალმცოდნე არა ვარ აქ ერთი დანაშაული არის ჩადენილი რომ იგი თქვენ ეზოში შემოვიდა ნებართვის გარეშე და მეორე ის რომ ხე რომელიც მოჭრათ როგორც თქვენ აღნიშნეთ ზევით არის აკრძალული რომ იყოს მის ეზოში ის ხე იქნა მოჭრილი და შეიძლება ოპერატორს ვეთქვი რომ გამოგდანით ამო კარგად რომ აი ეს მინდა გაჩვენოთ ეს ტოტები ეს იმ კაკლის ტოტებია ეს ნაყოფი მინდა გაჩვენოთ თუ საღი კაკალია აი რომელსაც კი გატეხავ ყველა საღია რომ ბროლივით თეთრი გული აქვს ჭიანიც კი არ არის არც ერთი და კიდე სასაცილო რა არის მაგალითად შეგვიძლია აი გავტეხ ხე აგერ ეხლა აი ავიღე სპონტანურად და აი ესეთი მდგომარეობაში სასაცილო ის არის რომ ამ კაკლის ნაყოფებს თურმე ტომარაში აგროვებდა დაუვალებია თავისი მუშისთვის და ბაზარში მიქონათ რომ ჩაებარებინათ რომ ისიც კი არ უნდა დაეკარგათ რომ თავის ეზოში რაც დაიყარეს კაკლის ხე რომ უნდა რამოდენიმე ლარი აეღოთ იქიდან ამ მილიონები სახს აშენებს 10,000-ობით დოლარი ეხარჯება და კაკლის ნაყოფებს აგროვებდნენ ტომარაში ბაზარში ჩაებარებდა და გაეყარათ აი მომდან მოდით შეიძლება მამო თქვენ პირველი მინდა რომ ოპერატორს თხოვო რომ კარგად დაჩვენოს სად მთავრდება საზღვარი და მე რომ ვაჩვენოთ ეს ხე რომ კარგად იყოს აღნიშნული არაფერი გუნდოვანი არ არის აქ არის როგორც ვიცი თქვენი ღობე მამაო დიახ ეს არის პირობითად გავლებული საჯარო რეჟში ყველაფერი აზომითი ნახაზი არის და არაგზავრდანაც არის გადაღებული ყველაფერი და თვითონ ამ ვინის მეპატრონებ ესო გაყიდა ისიც გააფრთხილა და მეც რომ ეს კაკალი არის მოქცეული ჩემ ხარეს მამა ზაქარიას ხარეს არის მოქცეულიო და თქვენი ღობე გადის იქ ან ზუსტად ეს კაკალი გავხდა ადის ის განყოფი ხალხი მოკლედ აქ არის ეს ჭიშკარი ასე რომ ვთქვათ პირობითი რომელიც ამჟამად არის და ამ ჭიშკრის აქეთ რომელიც არის უდაო იმყოფება კაკლის ხე რომელიც სამწუხაროდ ეს არის ის მოჭრილი კაკლის ხე და არის
დაახლოებით 1 მეტრის დიამეტრის არის. და უნიკალური ჯიშის ხე არის ეს, უნიკალური ჯიშის კაკალია, რომელიც იშვიათი არის. მრავალწლოვანია და ისხავს ძალიან უხვად ნაყოფს და მოგეცემ კაკლის ბევრი ჯიშები არსებობს და ერთ-ერთი უნიკალური ჯიში არის ეს. ესე გაანადგურა, მოსკო და გაანადგურა და მე ორმაგად დაზარალებული გამოვედი პირადულად. რომ ეს კაკალი ხო მოჭრეს და დამტოვეს ჩრდილის და ნაყოფის გარეშე და მერქანი რაც მოიჭრა, ეს მერქანი რაც დარჩა ამ კაკლისგან, ისიც კი ვერ გამოვიყენე, იმიტომ რომ მერის თანამშრომლები მოვიდნენ და კანონმდებლობით ესე ყოფილა, რომ უკანონოდ მოჭრილი ხე ექვემდებარება კონფისკაციას და წაიღეს ეს მოჭრილი კაკლის ანი, მერქანი დახერხეს და ისიც კი არ დამრჩა მე და ძალიან დიდი ზარალი გამიცადა ეს. ესეთი კაკალი რომ მოვიძიოთ და შესაძლებლობა გქონდეს რომ ამოვიღოთ ფესვებიანად და გადავდოთ ერთი ადგილიდან მეორე ადგილზე დაახლოებით 50,000 ლარი ჯდება. 50,000 ლარი ჯდება დაახლოებით რომ ამხელა მასიური ხე ერთი ადგილიდან მეორე ადგილზე გადაიღოს. ესეთი პრაქტიკაში არსებობს ესეთი შემთხვევები, არის ფირმები, რომლებიც ამას აკეთებენ, მაგრამ კაკალზე რამდენად ხდება ეს არ ვიცი. სხვა დიდ ხეებზე ხდება დიდი ხეების ტრანსპორტირება, ამოღება მიწიდან და გადანება სხვა ადგილას და ძალიან ძვირი ხდება, ძალიან ძვირი. მამაო, დიდ ზარალში რომ ესე პირადულად დიდი ზარალი გავიცადე, მორალური ზარალი გამიცადე, რომ ქართველი ადამიანი ვარ, ვაჟა-ფშაველას მოყვარული და მიმდევარი ვარ და პატივისმცემელი. ძალიან მეთქინა ეს ცოცხალ არსებას აი ესე მოექცნენ. პირადულად ზარალი გამიცადე და სახელმწიფოებრივად რომ დანაშაულია ეს ყველა მიწის და დააჯარიმეს კიდევაც 500 ლარით. 500 ლარი რა არის? ეს ადამიანი უნდა სასტიკად დაიმსახუროს ყველა მხრიდან, ღმერთის მხრიდან, ეკლესიის მხრიდან, მერის თანამშრომლების მხრიდან, პოლიციის მხრიდან, ყველა მეზობლების მხრიდან, სამეზობლოს მხრიდან საზოგადოებრივი გაკიცხვის მაგალითი უნდა იყოს და უნდა გაკითხოს უყალან და რა შეიძლება კაცად უნდა დავსაჭოთ. არ უნდა ვაპატიოთ, იმიტომ არ უნდა ვაპატიოთ, რომ სხვა მარ ჩაიდინოს იგივე დანაშაულება. მამაო, თქვენ თუ აცნობეთ სამართალდამცავ ორგანოებს ამ დანაშაულებას? რა თქმა უნდა, მოვიდნენ, ჩემმა მეგობრებმა მაშინვე დარეკეს, ჩვენ ხო არ ვიცოდით ვინ გააკეთეს. მაშინვე დარეკეს, მაშინვე მოვიდნენ სამართალდამცავები და ოპერატიულად დააკავეს. ის შეიძლება გაქცევასაც კი ცდილობდა ის იმიტომ რომ ტელეფონზე რო ურეკავდნენ არ იღებდა, რამოდენიმეჯერ არ აიღო, შეიძლება მიმალვასაც ცდილობდა, იმიტომ რომ მუშები მიიმალნენ. აი ხა მე მინდა ერთ ჩემ მეგობარს თხოვ და ის გეტყვით. რომ გეტყვით როგორ მიიმალა ისა. ეს არის ერთ-ერთი მოწმე. ყობა, ის რომ მიიმალა ის მინდა. გამარჯობათ. თქვენ ძანდებით მეგობარია მოწმე. აი ესე იგი რომ მოვედი ჩვენ აქ დავინახეთ ვიღაცა პიროვნება იყო ვინც ამ ნაყოფს გოჭავდა და მორეწყვირა და სავარაუდოდ ეჭვი ჰქონდა იმაზე რომ მან ხო არ მოჭრა ეს ხეო და აგებობა დაამოწმება რომ ესე იგი მიიმალა შემთხვევაში ადგილიდან მიიმალა. ნაჩვენები გვაქვს და განემართა შემთხვევაში რა მოხდა და მიიმალა. ჩვენ ვთხარით რომ აქ იყავი ასად არ წახილიო და მოათხა რომ პაპიროს მოწერო. პაპიროს იგარეს მოწერო იქითო და უსვად გავიხედეთ და კაცი აღარ ჩანდა. თურმე ჩქარჩქარა გაქცეულა იქიდან. მუშების რა იმალიან, ის თვითონაც მიმალვას ცდილობდა და ჩვენმა სამართალდამცავებმა ოპერატიულად, ესე იგი, იმას ჩაატარეს ის თავისი მუშაობა და მოიყვანეს არ. დააკავეს მერე ხელწევი დააწერეს და გამოშვებულია ჯერჯერობით. მაგრამ ვერ გაექცევა სულ ყველაფერს რო გაექცეს, ყველანაირ ქვეყნიურ სასჯელს, ზეციურ სასჯელს ვერსად ვერ გაექცევა. ღმერთი არაპატიებს და ბუნება არაპატიებს და ვაჟა-ფშაველას სული არაპატიებს მაგას გასვლა. ძალიან წუხვალ მომენტი. აი კიდე მინდა გაჩვენოთ, რომ აი თავისი არ მინდა რომ როგორ გაანადგურა.
ესე იგი, აგერი კუნძია, ისიც კაკალია, მოჭრა ის კაკალი. აი იქით არის თუთის ხე, აი ეს თუთის ხე. უნიკალური მერქანი აქვს თუთასაც და ესეც იგზალება კანონმდებლობით მისი მოჭრა. ისიც მოუჭრია და ვაზები, აი იქ არის ვაზები, აჩეხილი ეს ყველაფერი და ეს აჩეხა და ესე მიყარა. აქეთ არის ტყემლის ხე, იქით არის კარალიოკის ხე და აი ამ გაყოლებაზე სუხეები იყო, ლეღვები იყო, სულ ყველაფერი გაანადგურა, მოსყო და გაანადგურა იმის გულისთვის, რომ მან თურმე უნდა ააშენოს აქ, როგორც გავიგეთ ჩვენ, როგორც გვითხრეს მეზობლებმა, უთქვია რომ აქ უნდა ავაშენო შენობაო, სადაც პირველ სართულზე იქნება ხატების მაღაზიაო, ხოლო მეორე სართულზე იქნება სასტუმრო. და მოგეხსენება პირველი სასტუმრო საქართველოში სასტუმროების უმრავლესობა ეს არის იგივე, აი მეძავთა სახლებებით არის გაკეთებული. მე ყველაზე, რა თქმა უნდა, ყველაზე არ ამაქვს საუბარი და ყველაზე ამას ვერ ვიტყვი, მაგრამ რადგან არალეგალურად არის აიგზალება კანონით მეძავთა სახლების გახსნა და ბორდელების გახსნა საქართველოში. ამიტომ სასტუმროებს აწერენ გარედან და სინამდვილეში იქ რაც ხდება, ყველა კარგად იცის. და შენ რომ ადამიანმა არ მოინდომო და არ გააკეთო მასე და ესეთი მიმართულება არ მისცე შენ სასტუმროს, იქ მაინც მოხდება, დინდა თუ არა, მაინც ასეთი რამ მოხდება. მეოთხე მიკრორაიონში გდანის მასივში არავინ არ მოვა სასტუმროში, ჰოლანდიიდან და იმიდან და შვეიცარიიდან და უცხოელი არავინ მოვა და არავინ არ დაიქირავს ამას ღამის გასათევად ტურისტი. აქ მოვლენ ვიღაცა ესპონიდან წამოსული მეძავები და სხვადასხვა პიროვნებები გასართობა და გარკვეულების გასაკეთებლად. პირველ სართულზე ყიდიდეს სიწმინდეებს ადამიანი და მეორე სართულზე კონდეს გარკვეულების ბუდე გაკეთებული, ეს რანაირი მოწმუნეობაა? ეს კიდე გითხრათ, ეს არის ოთარისტი და ესე იგი, ეთქობა მაგათა სარწმუნოებასგან ძალიან შორს არის ეგენი. როგორ შეიძლება მოწმუნე ადამიანმა სასტუმროები გააკეთოს და მედავითნი არის ეკლესიაში, მამა გრიგოლ კობახიძესთან არის ეს პიროვნება, ესეც უნდა გითხრათ. მამა გრიგოლ კობახიძე იყო სვეტიცხოვლის ტაძრის წინამძღვარი, იყო დავით გარეჯის მონასტრის წინამძღვარი, ხო, ეხლა არის საბერძნეთის ერთ-ერთ საბერძნეთში არის სხვადასხვა მიმდინარეობა 7 ეპისკოპოსი და ერთ-ერთი ეპისკოპოსთან არის, ერთ-ერთი ეპისკოპოსის დაქვემდებარებაში არის მამა გრიგორი. თვითონ პატიოსანი ადამიანი არ არის, ცუდი პიროვნება ეს მამა გრიგორი და მისი მედავითნი არის ეს გიორგი ამირანაშვილი. ესეთ რაღაცებს აკეთებს. მე მასაც დაურეკე და გაკიცხა ალბათ მე მგონი, არ ვიცი რა თქმა უნდა, მე მაგალითად მეც მოძღვარი ვარ, ესეთ მედავითნეს მე ჩემთან ვერანაირად ვერ გავაჩერებდი, რომელიც დადის და კაკლის ხეებს ჭრის, სასტუმროებს აშენებს, ქვემოთ ხატების მაღაზია უნდა გააკეთოს და ესე ვანდალურად ანადგურებს ვენას და იმას, რაც შახაბასაც არ გაუკეთებია. შახაბაზი რომ შემოვიდა საქართველოში, მან გახდა ბრძანება, რომ ვაზი აჩეხეთ და კაკალი პირველ რიგში და მაგით დავაჩოქებთ საქართველოს. ვაზი და კაკალი თუ აღარ ექნებათ ქართველებსო. ეგენი ქართველები აღარ იქნებიანო და მაშინ დავიწყოთ ამ ქვეყანასო და მანაც კი ხელი აიღო ამ გაზრახვაზე, კი დაიწყო ამის გაკეთება და მანაც კი ხელი აიღო ამ გაზრახვაზე, რაღაც გამოცხადებები ჰქონია, როგორც არის ცნობილი გადმოცემით, მინდა გიო გამოცხადება შეშინებული უკან წასულა და ბოდიში მოუთხოვია, რომ ამას აღარ გავაკეთებოდა. მანაც კი ხელი აიღო ასეთ ბინძურ პოლიტიკაზე და მე არ ვიცი ეს ქართულმა კაცმა როგორ უნდა გააკეთოს, მორწმუნე, მედავითნე და ესეთი რაღაცა მე არ ვიცი. აი გაუგნებულია. აგერ სასტრაფოს ვისამა. შეიძლება გვაჩვენოთ ოპერატორს ვთხოვ, რომ ეს გეუბნებით, სასტრაფო არ გაომიძახებია და აი ქაღალდი. ის ფაქტი, რომ ჩემი გადაყვანაც უნდოდა სტაციონარში, მე უარი განვაცხადე. ის ფაქტი, რომ თქვენ
პირველი შემთხვევა იყო რომ სასწრაფო გამოიძახო ეს არის გადამოცმებადი ძალიან ადვილია რომ თქვენ სახელ და გვარზე სასწრაფო არასოდეს არ ყოფილა გამოძახული გარდა ამ ერთი შემთხვევისა. რა ვიცი, მეტი რა შემიძლია დავამატო. აი ესეთი ამბავი მოხდა და აი თუ გინდათ ჩემ მეზობელსგან ერთი-ორი სიტყვით შეგიძლია. ერთი რაღაც მინდა მამა ზაქარიო რომ კითხოთ, როცა ამას მაყურებელი შეხედავს, შეიძლება დაებოდეს ლოგიკური კითხვა, რამე პირადული რობა ხო არ ქონდა ამ ადამიანს თქვენთან მიმართებაში, არა იმიტომ რომ თქვენ მას რამე დაუშავეთ, არამედ იმიტომ რომ მას რაღაცის გამო უნდა რომ თქვენი გამწარება, თქვენი წყენინება. არავითარ წყენინება, მე მას ვიცნობდი დიდი ხანი ამ პიროვნებას, დაახლოებით ერთი 10 წელი ალბათ, მეტი კიდე, 15 წელი, მაქსიმუმ 15 წელი იქნება 2000 წლიდან. 10, 12, 13, 15 წელი ალბათ. ვიცნობ ამ პიროვნებას. ხშირი ურთიერთობა იმდენად არ მქონია. აი ყოფილა რომ 1, 2, 3 წელი არ ხალდა ნანა. ხან საბიზნეს ცხოვრება, ეგ არის კომერსანტი და რაღაც კომერციულ საქმიანობას ეწეოდა საბიზნესში და ჩამოდიოდა ხოლმე შეიძლება შემხედროდა შემთხვევით და ეს. არავით არის აბსოლუტურად ჩვენ არც წენა მქონია ერთმანეთში და არც კონფლიქტი და აბსოლუტურად მაგას ვერ ვიტყვი და ვერ შევწოდავ. ესეთი რამე ჩვენში. აი იმიტომაც გამიკვირდა მე რომ ესეთი რაღაცა რატო უნდა გაეკეთებინა, მაგრამ მას ჩემს მიმართ კი არ ქონდა ეხლა როგორც ფიქრობ. ჩემს მიმართ არაფერი ის არ ქონია მაგ პიროვნებას, აი ეს ბოროტულად გაეკეთები უშუალოდ ჩვენ. უბრალოდ მან გონიერება დაკარგა, რომ შეეტოპა ამ რაღაც თავის კომერციულ საქმიანობებში ეს მიწები რომ იყიდა, შეეტოპა ამ ამბავში და უკვე აღარაფრად არ ჩააგდო. არც მეზობელი, არც მეგობარი, არც ახლობელი, არც ხე, არც ბუნება, არც საქართველო, არც ღმერთი, უკვე ყველაფერი დაივიწყა. ყველაფერი და ერთადერთ უტრიალებდა თავში, თავის სასტუმრო, თავის მაღაზია, თავის კომერციული რაღაცა საქმიანობები და აი ამ დონეზე მივიდა ადამიანი, რომ გაშმაგდა და ამ სიშმაგე მიიყვანა ამ დონეზე, ესეთი რა. ეს ხო შეიძლება ითქვას, რომ ეს იყო თქვენი პოტენციური შემოსავლის წყარო. ხო, ესეც მინდა დავამატო, რომ რა თქმა უნდა, ყველაზე ძვირი ხილი მსოფლიოში რაც არსებობს, ეს ბევრი არც არის დაკვირვებული ამაზე, რომ უნდა ვიცოდეთ, რომ კაკლის გარჩეული ნაყოფი ნიგოს რომ ეძახით ჩვენ ითვლება ყველაზე ძვირ ხილად მთელ მსოფლიოში. საქართველოში ეს ხის 20-დან 28-30 ლარამდე. მისი ხარისხის და მიხეთა. ეს არის ენდემური ჯიში ჩვენი კაკალი. საბერძნეთში და იმაში ხმელთაშუა ზღვის აუზშია გავრცელებული და კავკასიიდან არის წასული ყველგან. კავკასიიდან არის წასული და ძალიან ძვირფასი არის ეს ნაყოფი და არც ერთი ხილი ასე არ ფასობს. ნებისმიერი მსოფლიოს ხილი აიღე. ნებისმიერი კუთხის ამ ხელა ფასი არაფერს არ აქვს არც ერთ ხილს გარდა ნიგოზისა. ეს იყო რა თქმა უნდა შემოსავლის წყაროც იქნებოდა თავისთავად რომ 100 კილო კაკალი ჩამოდიოდა როგორც მითხრეს ამ ბინის მეპატრონეებმა ამ ხიდან. 100 კილო გარჩეული, 100 კილო გარჩეული ნიგოზი. 100 კილო გარჩეული ნიგოზი ეს არის ყოველწლიურად მინიმუმ 2000 ლარი. ყოველწლიურად მინიმუმ 2000 ლარის შემოსავალი. ამასთან ერთად მამა მე როგორც ხედავ თქვენი ეზოს წინ არის აშენებული დიდი კორპუსი და ხედი არის ძალიან დამახინჯებული ამის მოჭრის მერე და მე ესეთი მოსაზრება მაქვს თქვენ რომ ამ მიწას ყიდულობით ალბათ ეს გაითვალისწინეთ რომ ეს კორპუსი ესე აშკარად არ ჩანდა. რა თქმა უნდა. ამ ეზოს ღირსებაც ეს იყო და ამ ტერიტორიის რომ ესე იგი მასივში, სადაც არის კორპუსები, სადაც არის მჭიდრო დასახლება, არის ესეთი ადგილები, რომ არის კერძო ეზოები და ამის ღირსებაც ის იყო, რომ ქალაქში ცხოვრობ ადამიანი, თბილისში ცხოვრობ და თან გაქვს ეზო. თან ისეთი ეზო, რომ ხარავდა ესე იგი ამ კორპუსში გამოდიოდი, ვერ მართლობდა ეს კაკლის კეთრიანად ხარავდა. მეზობლებმა მითხრეს, რომ მეცხრე სართულზე ცხოვრობენ. აქ თუ სახლი იდგაო, ჩვენ არ ვიცოდით, პირველად ნახეთო, ეს ხე რომ მოიჭრაო, ეს სახლი ეხლა დავინახეთო და გაკვირვებულები არის სახლი თუ იდგაო, არც კი ვიცოდით. აი ამ ხელა გამწვანება ქონდა ამ სახლს. აი ესე დღეში ჩაგვაქვს. მამა, თუ არიან მეზობლები, ვინ შეიძლება რამე გითხრას ამ თემასთან დაკავშირებით? დიახ, არის ბალხაზი, სისორდია არის, ჩვენი მეზობელია.
შეიძლება რომ ეს არის უშუალოდ მოწმე ამ ერთ-ერთი მოწმე. მოწმეა ხო მაგ ადამიანია. იცის მე სადაც ცხოვრობდი, ჩემ გვერდზე მეზობელი იქ სადაც ცხოვრობდი და მაგარ იცოდა რომ მე საფრთხე გამეყიდა და ამ კერძობინის კიდევ ვაპირებდი და აუგნებული დარჩა კაცი. რომ პიროდა რომ ეს მე ამხნის კაცი ვარ, რომ გეოლოგი კაცი ვარ, მთელი საქართველოს მაგ მოვლილიო და ესეთი რამე არ მინახიო და აი თვითონ მე გეოლოგი კაცი ვარ, არ მინახია სადავყოფილო, აი ესეთი ვანდალიზმი არც ერთ კუთხეში საქართველოში არ შეხვედრიეს. 60 წლის კაცი ვარ. ესეთი რამე მეზობლის თავის ეზოში არ ჭრის ხალხი კაკალზე, მეზობლის ეზოში რომ შეჭრილი იყოს ვინმე, ჩუმად. თან კრანები მოიყვანა. უშები, დრუჟბებით და მთელი ამბით და როგორც პროფესიონალი. ხო რა, გეოლოგი ვარ. შეიძლება თქვენ ორი სიტყვა გითხრათ, თვითონ რა მნიშვნელობას ატარებს უშუალოდ კაკლის ხე. მამაო დანა, რომ თქვენ როგორც პროფესიონალმა ადამიანმა იქნება შეფასება გაუკეთოთ ამას, რომ ეს არ არის მარტო შემოჭრა ხვის ეზოში და ფუძე დაუზიანა ადამიანს, ესე გამოდის რა, აი მუხას რომ მოუჭრიან, კაკას რომ მოუჭრიან, თითქოს აი ფუძეში გადაჭრესო ადამიანიო რა, ფუძე დაუზიანეს ოჯახს, აი ეს ამას ნიშნავს. ეს ფუძის დაზიანება ოჯახის ფუძე დაუზიანა მაგან ახლა, აი ტრულად შემოიჭრა, როგორც აი შახაბაზე შემოიჭრებოდა ჩეხაბური. აი ესე შემოიჭრა მამოს ეზოში, ამ ღვთისმიერი ადამიანის ეზოში და რა ფუძე დაუზიანა. მეტი ეს არის ყველაზე დიდი ვანდალიზმი. ქართულ სიკეთეში, ქართულ ქრისტიანობაში ესეთი რაღაც არ ჯდებას. ეს ვანდალიზმი არის. მე როგორც ამ ყოლაფრის მომსწრეს მამამა ჩემიძლია ვთქვა რომ ესეთი რაღაც არ გამიგია. არ გაგვიგია ჩვენ, ესეთი რამე არ გაგვიგია. არ მოსწრები ვარ და 60 წელს. რას იმსახურებს ესეთი ადამიანი? ალბათ რა ვიცი, ყველაფერს იმსახურებს, აგი კანონით დაჟდასაც იმსახურებს და ფულად კომპენსაციაც უნდა გადაიხადოს და ხელც უნდა მოიტანოს და უნდა დარგოს ხე. აი ამასაც იმსახურებს. კომპენსაცია უნდა გადაიხადოს და ხე უნდა მოიტანოს და დარგოს. ადამიანს შეიძლება დაუნგრიოს სახლი და მეგრე მის სახლი აუშენო, აგურზე დაუდრო, მაგრამ როცა მას შენ ცოცხალ ორგანიზმს ხეს უჭრი, ეს 50 წლოვან ხეს, რომელსაც 50 წელი ჭირდება რომ გაიზარდოს. არა, ხეც უნდა მოიტანოს და დარგოს. კომპენსაციად მორალურიც უნდა გადაიხადოს და ხეც დარგვაც უნდა აიძულონ სასამართლოს წესით, რა თქმა უნდა. მე ჩემ სოფელში ბაბუის დარგული ხე გვაქვს, ცაცხვის ხე და ისიც ესეთია რომ მრავალწლოვანი ხე არის და ის ხე არის ჩვენ ეზოში იმის მიხედავთ რომ ძალიან ესე რომ ვთქვათ ძალიან კარგი სახლი და ეზო ის ხე არის ყველაზე ღირებული იმ ეზოში. ის ხე რომ ვიღაცა მოჭრას მე უბრალოდ არ ვიცი სახლის დაანგრევაზე უარესი იქნება. ფუძის დაანგრევას ნიშნავს. ამას ალბათ ჩემი ბაბო ვერ გადაიტანა რა თქვენ ცუდად გახარია და კიდევ ერთხელ მინდა ფაქტი აღნიშნო რომ ეს არის ფაქტობრივად გადამოწმებადი რომ მამა ზაქარიაზე არასოდეს პირადად მასზე და მისთვის სასწრაფო არასდროს არ ყოფილა გამოსაგები. ეს არის შესაძლებლობა ამის რომ ეს გადამოწმდეს და როცა მამა ზაქარიამ ეს საშინელი ამბავი შეიტყო, მან ეს პრეცედენტი დაუშვა და პირველად გამოიძახა სასწრაფო მისთვის. და დღესაც როგორც ახსენეთ რაღაც გასულა რა თქმა უნდა გულის ის ამათ რა თქმა უნდა ტკივილები მაგულის და შეიძლება მიკროინფარქტიც ამათ მიღებული კარდიოგრამა არ გადამიღია. კარგი, აბა მერქნა დაგლოცოთ. დიდი მადლობა. დიდი მადლობა და სამართალს ეზეიმოს. ვესაუბრობ სამართალმა ეზეიმოს, გონება გაუნათლოს იმ ადამიანს და ისე მოიქცეს როგორც ეკადრება ქართულ ადამიანს. მაგის იმედი მე არ ამბობ. და მაშინ ჯობია რომ ეს კომპენსაციაც გადაიხადოსაც გადასახდელია, ერთი 30 ხე უნდა დარგოს, მე ჩემთან არ მინდა. სხვაგან დარგოს, რომ ღმერთის წინაშე გაიმართლოს იქნებ რამენაირად თავი და თავის ბავშვებს მაინც ასწავლის, რომ მეორე ესეთი რამე არ გააკეთო. და მე ჩემი ზარავი ამინას გავულო და სახელმწიფოს წინაშეც აგო მაგან პასუხი, ჩემ წინაშეც უნდა აგოს, ღმერთის წინაშეც და იქნებ გადარჩეს რამენაირად, რომ წყევლის ქვეშ არ მოექცეს. თვითონ ხე წყევლის, ხის ანგელოზი და ხე წყევლის თვითონ ავტომატურად ექცევა წყევლის ქვეშ. მაგდენი უნდა ცოდნობა მაგას მე დავითვნიარი ამდენი წლის განმავლობაში ეკლესიაში.
აბა კარგად იყავ. აი ხარეთ მამაზაქარია. შვიდობა და დიდი მადლობა. აი ხარეთ.